აი ოლიმპიადის დღეებშიც გრძელდებოდა ქართული ტერიტორიის გადაღობა და ჩვენ ვიმყოფებით სწორედ აი ამ ხაზზე სოფელ გუგუტიან ტყარში კონფლიქტის ზონაში ყოფი მოსახლეობა მიტოვებულია ღვთისანაბარა მთავრობას მათთვის არცალია მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ მილიარდელების მთავრობას ჩვენი ქვეყნისას კეთილინებეთ აქ მაცხოვრებელ ადამიანებს სახელმწიფო ხარჯზე დაუფინანსეთ საგაზაფხულო სამუშაოები ჩაურიცხეთ კიდევ გათმობის ფული იმიტომ რომ აქ ერთი თვე ზამთარი იქნება ისევ და ისევ და გააკეთეთ ყველაფერი იმისათვის რომ ამ ადამიანებს ოდნავ მაინც შეუმსუბუქდეს ეს საშინელი ყოფა და დაკარგული მიწისნაკვეთების ნაცვლად რომელიც აიქით მოექცა მიეცით ახალი მიწისნაკვეთები რომლებიც გარშემო მრავლად არის მაგრამ გაყიდულია ზოგი ინდუელებზე და ირანელებზე აი ეს არის პრინციპული საგაზაფხულო მოთხოვნა ამ ხელისუფლების მიმართ რომელიც ტკბება საკუთარი სიმდიდრე და საკუთარი თავი და ხალხი არ აინტერესებს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მგელი შევჭამს თუ გლისფერი ტურა ივანიშვილი შევჭამს სააკაშვილი თუ შევარდნაძე არც ერთი არ იყო პოლიტიკაში მოსაყვანე არც ერთი არ იყო მხარდასაჭერი სამივეჯერ დაუშვით ჩემი ჩათვლით ტრაგიკული შეცდომა თელმეერმა რომელიც ყოველთვის შეიძლება გამოსწორდეს აი ახლა მე ახლა იმიტომ არ ჩამოსულა საარჩევნო კამპანია არ არის დაწყებული